საინტერესოა, კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს ესეთი. რატომ მაინც და მაინც თქვენ ამოგარჩიეთ მაშინ? რატომ იმ პოლკში ვიყავ 5 წელიწადით. კამანდირ პოლკა მიცნობდა მე და იგოროვი. და იმიტომ ის არ ვიყავ იქანე ხალამბალამ. მე ვიყავ სუბთა მებრძოლი. რაზვედკაში ვიყავი. და ამარჩიეს. ეხლა რაბარაგობენ ბერია მარჩია ვისავრე. ბერია სუდარვისოვი მე. ეს ყველაფერი ტყილია. თქვენი საბრძოლო საგმირო საქმეებით გქონდათ გათქმული სახელი და ალბათ მარტო მხოლოდ ამიტომ. მე ახლა გეტყვი ქართველი საქართველოს არ შემსხვინებია და არ კიდე შევარცხები. მე მზადა ვარ სულ. ეს ამიარ თამაშია, პრესა თამაშია. ეხლა ვის ვერცლო, აფხაზ ვერცლო. აფხაზი მეგვარი მყავს, ბევრი. ეხლა არავინ არ არიან, ყველა გაიწეულია. დაუბრუნდე თავის სოფელ თავის ქალაქის და ვიყოთ როგორ ვიყავით ისე. ვის გაიგება და ვის არ გაიგება იყოს იგივე გაქცეული. გმადლობთ ბატონო მელიტონ ჩვენთან მეტად საინტერესო საუბრისათვის. ვეტერანებთან შეხვედრაზე მოვიდა და გამარჯვების დღე მიულოცა ქალაქ ოჩამჩირის კომენდანტმა ბატონმა მალხაზ ყიფიანმა. 1951-55 წლებში დაცემულ მებრძოლთა პატივისაგებად მობრძანდა გენერალი ზაურ უჩაძე. მან ვეტერანებთან ერთად ყვავილებით შეამკო ძეგლი და წუთიერი დუმილით გაიხსენეს გმირები. ბატონმა ზაურმა გულთბილად მიულოცა გამარჯვების დღე და წარმოთქვა მისასალმებელი სიტყვა. ომის ვეტერანებს იმ დიდი ღვაწლისათვის, რომელიც თქვენ მიიღეთ ჩვენი სამშობლოს გადარჩენისათვის. სავალალოა, რომ დღეს თქვენ კიდევ გიხდებათ მეორედ თქვენს პერიოდის ცხოვრების პერიოდში იყოთ მოწმენი სამამულო ომისა, მე ასე ვიტყოდი. თუ მაშინ მოელოდა საფრთხე ჩვენ სამშობლოს, დღეს ჩვენი მიწა-წყალი, თქვენი ქალაქი ოჩამჩირე უშუალო საფრთხეში არის. დღევანდელი თაობა იღებს მაგალითს თქვენგან და ჩვენ გიხარჯავთ თქვენ ერთ წყობში ვართ, ერთ რიგებში ვართ და ვაკეთებთ ერთ დიდ საშვილიშვილო საქმეს. მე არ შემიძლია არ გამოვთქვა უკმაყოფილება იმ ხალხისადმი, ვინც დაივიწყეს გამარჯვების დღე, დაივიწყა 9 მაისი, დაივიწყა ის 330,000-ზე მეტი ადამიანი, რომელმაც თავი შესწირა, ქართველი ვაჟკაცი, რომელმაც თავი შესწირა სამშობლოს ბედნიერებას და სამშობლოს თავისუფლებას. მინდა დღეს მადლობა გადაუხადო იმ 800,000-ზე მეტ ადამიანს, რომელმაც თავის სიცოცხლის ფასად, თავისი ადამიანის ფასად მზად იყვნენ შეეწირა თავი და წავიდნენ სამამულო ომში და თავისი ღვაწლი მიიტანეს გამარჯვებაში. მე მინდა მადლობა უთხრა იმ ხალხს, რომელიც უშიშრად იბრძოდა ბრძოლის ველზე და 100-ზე მეტი გმირი გვყავს ჩვენ რესპუბლიკაში და მათ შორის ბატონი მელიტონი, ჩვენი ოჩამჩირის, ჩვენი რესპუბლიკის საამაყო ვაჟკაცი, რომელმაც თავისი სიცოცხლის ფასად რეისტაგის თავზე აფრელა ჩვენი გამარჯვების დროს. ბევრი ქალაქი ამას ვერ დაიკვეხნის და ბევრი ქალაქი დღეს ვერ დაიკვეხნის, რომ იყოს ისე მდგომარეობაში, როგორც ჩვენა ვართ. დღეს როგორც არასოდეს ჩვენს ქალაქს, ჩვენს ბიჭებს სჭირდება თქვენი გვერდში ამოდგომა, თქვენი ვაჟკაცური სიტყვა, თქვენი უბრალოდ მამაშვილური
დარიგება და პატივისცემა. მე მას ვხედავ და კმაყოფილი ვარ. კიდევ ერთხელ მოგილოცავ თქვენ, შემოსაყვარლე ვეტერანებო, თქვენს ოჯახებს, თქვენს მეგობრებს, რომლებიც დღეს არ არიან ოჩამჩილეში, არიან გაშში, ზუგდიდში, წალენჯიხაში, მთელ საქართველოში არის მოდებული. უსურვებ მათ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, დიდხან სიცოცხლეს. თქვენ ხართ ჩვენი საბრძოლო დიდების მატიანე, ჩვენი რესპუბლიკის, ჩვენი ქალაქის მატიანე და უსურვებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას ცხოვრებაში და სიხარით. მშვიდობით დამთავრებული უკვე ეს ყველაფერი გვეცხოვროს ბედნიერად ჩვენ სამომავლობას წელ საქართველოს და საქართველოს მცხოვრებ ყველა ხალხს. ბატონებო, ქართალია დღეს უჭირს ჩვენს რესპუბლიკას, უჭირს ჩვენს მთავრობას, მაგრამ ჩვენ არც ისე წყალწაღებულები ვართ, ნებაიბოძეთ ჩვენი მერიის გამგეობის ჩვენი ხელმძღვანელობის მიერ გადმოგცეთ ჩვენი პატარა საჩუქარი, რომ სამახსოვროდ ქონდეს ეს თეულ თქვენგან. ხოთ ბატონო ხუთა. გამომშვიდობისთვისაც ქალაქის გამგეობის სახელით ვეტერანებს ფულადი ჯილდოები გადასცა გამგეობის თავმჯდომარემ ბატონმა ხუტა გუგუჩია.